ამუშავებს. საპირისპიროზე საუბრობენ ეკოლოგები და მიაჩნიათ, რომ არის საგანგაშო მდგომარეობა ამ მიმართულებით და რომ ეს პროცესები ისევე როგორც გარემოზე, ასევე ადამიანის ჯანმრთელობაზე მავნე გავლენას ახდენს, საუბარია იმაზე, რომ შესაძლოა სწორედ ეს პროცესები გახდეს სხვადასხვა დაავადებების გამომწვევი მიზეზები. პროცესში ზემოდან თავიდან რო აუცილებლად უმეტეს შემთხვევაში ეს არის ოპერაციული პროცესის დარღვევის დარღვევით გამოწეული. მოგესწრებათ რომ ეგრეთ წოდებულ პორცხში შემთხვევაში ნავთობპროდუქტები მიეწოდება დასაშვებზე უფრო მეტი ატმოსფერული წნევით, რაც ფილტრირებას ვერ ახდენს განსასულ მომენტში, რის გამოც ხდება მავნე ნივთიერებებისა და გაზების აირების შეწონილი ნაწილაკების მატება და ემისია ატმოსფეროში, რაც ძლიერ სუნს იწვევს. მე მინდა გითხრათ რომ ატმოსფერული ჰაერის არაჯანსაღი ატმოსფერული ჰაერი ძირითადად არის წინაპირობა გულ-სისხლძარღვთა დაავადებებისა, რესპირატორული დაავადებებისა, ვასკულარული დაავადებებისა, რაც შემთხვევაში მათ შორის ონკოლოგიური დაავადებებისა. ჩვენთან არის გოგი